მოგესალმებით იბერო პედიაზე, სადაც ჩვენ ტრადიციულად განვიხილავთ საქართველოსა და მისი მახლობელი რეგიონების ძალიან საინტერესო და მდიდარ ისტორიას. დღეს სანამ გადავიდოდე უშუალო თემაზე, რომელიც არის დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა, აუცილებლად მცირე კომენტარს გავაკეთებ ივანიშვილის გორში გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით, რაც შეეხება 2008 წლის ომის ეთნოკონფლიქტად გასაღებას და ასევე ბოდიშის მოხდის აუცილებლობას ოსი თანამოქალაქეების მიმართ. მინდა გითხრათ ერთადერთი რამ, არა აქვს მნიშვნელობა თქვენს პოლიტიკურ გემოვნებას, არა აქვს მნიშვნელობა იმას, თუ ვინ მოგწონთ ან ვინ არ მოგწონთ ქართულ პოლიტიკაში, უბრალოდ მნიშვნელობა აქვს იმას, რომ თქვენ იცოდეთ თქვენი ქვეყნის წარსული, მათ შორის თქვენი ქვეყნის უახლესი წარსული და კერძოდ უახლესი მონაკვეთი, რომელიც იწყება 1990 წლიდან. ეს მოვლენები, ის მოვლენები, რომლებიც განვითარდა 1991 წლის ბოლოს საქართველოში, დეკემბერში და გამოიხატა სამხედრო კრიმინალურ გადატრიალებაში და რასაც შემდეგ მოყვა უკვე ომი აფხაზეთში და მანამდე დაწყებული ომი სამაჩაბლოში, ამ ომების რეალური მიზეზები და ამ ომების რეალური არსი უნდა ვიცოდეთ. კერძოდ, თქვენ აუცილებლად უნდა იცოდეთ ის, რომ ნარატივი ეთნოკონფლიქტი, რომ თითქოს სამაჩაბლოს და აფხაზეთის ომები, ეს არის ქართულ-ოსური და ქართულ-აფხაზური ეთნოკონფლიქტები, ეს ნარატივი მოგონილია რუსების მიერ, კერძოდ რუსეთის უშიშროების სამსახურების მიერ. და ეს ტერმინები, ეს ასე ვთქვათ, ეს ფრაზა ესეთი მოგონილია იმისთვის, რომ მიჩქმალულიყო რეალური, ასე ვთქვათ, რეალური აქტორები ამ ომის, რეალური აგრესორი ამ ომის, რომელსაც წარმოადგენდა რუსეთის ფედერაცია. ეს ომი გარეგნულად, ორივე ომი მართლაც ატარებს გარეგნულად ეთნოკონფლიქტის ხასიათს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ჯერ კიდევ 1999 წლის 17 ივლისს მოხდა ქართველების მასობრივი მკვლელობა და ქართველები ეთნიკური ნიშნით მოკლეს აფსუებმა, ჩვენ ეს ძალიან კარგად გვახსოვს და ვიცით. ანუ ერთი შეხედვით ზერელედ რომ მიუდგეთ საკითხს, ნუ რა მოხდა? მოხდა ის, რომ აფსუებმა, იმის გამო რომ ვიღაცებს ქართველები არ მოსწონდათ, იმის გამო რომ ისინი იყვნენ ქართველები და იცავდნენ რაღაც ქართულ პოზიციას, ამის გამო მოკლეს. ესე იგი, რა გამოდის? ეს გამოდის ეთნოკონფლიქტი. მაგრამ მეგობრებო, ასე მარტივად და ასე ზედაპირულად არ არის საქმე. საქმე არის ძალიან რთულად და ამ ყველაფრის უკან იდგა და როგორც ჩანს მომავალშიც, ყოველ შემთხვევაში გარკვეულ თვალსაწიერ მომავალში იდგება რუსეთი. ანუ თუ გამოდის ისე, რომ ჩვენ ვართ აგრესორები, თუ გამოდის ისე, რომ ჩვენ ვხოცეთ და ვჟლიტეთ ეთნიკური ნიშნით ოსები და ასევე აფხაზები, აფსუები, ანუ რა გამოდის? გამოდის ის, რომ ჩვენ ვართ აგრესორი მხარე და ჩვენ უნდა დავისაჯოთ. და ჩვენ ბოდიშის უნდა მოვიხადოთ და ბოდიშის მოხდის გარდა უნდა დავისაჯოთ საბოლოო ჯამში იმით, რომ დაირღვეს დეიურე ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა, ანუ დეიურე მიიღონ დამოუკიდებლობა სეპარატისტულმა მთავრობებმა აფხაზეთში და სამაჩაბლოში. ასე რომ მეგობრებო, თუ თვალები გაქვთ, უნდა დაინახოთ, თუ ყურები გაქვთ, უნდა მოისმინოთ, თუ ტვინი გაქვთ, უნდა შეიგნოთ და უნდა გაიაზროთ ის, რასაც მე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ემოციების გარეშე ვილაპარაკო და მე მგონი ასეც გამომდის და ხედავთ კიდეც. მე უბრალოდ მინდა, რომ რაციონალურად გონების თვალით დაგანახოთ, თუ რეალური, როგორი რეალური საფრთხე დგას ასეთი და მსგავსი განცხადებების უკან. ბოდიშის მოხდა სისუსტე კი არ არის და ამ პოზიციიდან კი არ გესაუბრებით, არამედ ბოდიშის მოხდა აქვს თავისი წესი, თავისი ფორმა და აქვს თავისი დრო და მომენტი. ბოდიში ერთადერთი შეიძლება მოხდილ იქნეს დაუშვათ აფსუებთან მიმართებაში, იგივე ოსებთან მიმართებაში, თუ კი შემხვედრი ბოდიში იქნება ჩვენს მიმართ.
იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ როდესაც ხდება ომი, ყველა ომში არის სამწუხაროდ უდანაშაულო მსხვერპლი. ყველა ომში არ არსებობს ომი, სამხედრო კონფლიქტი, რომელსაც არ ყავდეს უდანაშაულო მსხვერპლი. ვინ? სამოქალაქო მოსახლეობა. ასეთი უდანაშაულო მსხვერპლი, რა თქმა უნდა, ქართველების მიერ, ქართველი, განსაკუთრებით ეს უნდა ითქვას ხაზგასმით, მხედრიონელების მიერ მოკლული ბევრი აფსუა, ბევრი სომეხი და სხვა ეროვნების ადამიანი, რა თქმა უნდა, შეეწირა ამ ომს. ხასუსმა უდანაშაულო, ანუ სამოქალაქო პირები, უიარაღო პირები და ზოგი ისეთიც, რომელსაც საერთოდ იარაღი არაუღი არც მანამდე და არც ოდესმე საქართველოს წინააღმდეგ. აი ასეთი ადამიანებიც იქნენ მოკლული ქართველების მიერ. ეს ამ ფაქტების უარყოფისკენ არ მოგიწოდებთ, არ მოუწოდებ არავის, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი დიდი სხვაობა. ქართველებს არ ჩაუდენიათ აფსუების გენოციდი. როგორც ვიძახი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იყო უდანაშაულო ადამიანების მკვლელობა ქართველი სამხედროების მხრიდან, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება, უდანაშაულო ადამიანების მკვლელობა და არა მასობრივი მკვლელობები, მასობრივი წამებები, მასობრივი გაუპატიურებები, მათ შორის სირეწლოვანი და არასრულწლოვანი ბავშვების და მასობრივი, ასე ვთქვათ, უსასტიკესი მეთოდებით გასწორება ადამიანების მიმართ, განსაკუთრებით ქართველი ბავშვების მიმართ. ეს ყველაფერი, რაზეც ახლა მე ვლაპარაკობ, ოფიციალურად სამართლებრივად არის დაფიქსირებული სისხლის სამართლის საქმეებში, რომელიც აღზრულია ამ მიმართულებით ჯერ კიდევ შევარდნაძის მართველობის პერიოდში გენერალური პროკურატურის მიერ. და მე შემიძლია დავასახელო მაგალითად ადამიანის სახელი და გვარი, რომელმაც უშუალოდ დაკითხა, გამოკითხა დაახლოებით 2000-მდე მოწმე. ეს ადამიანი გახდა ძალიან კარგი პიროვნება, ვაჟა კოპალიანი, სოხუმელი პროკურორი, რომელიც სოხუმის დაკარგვის შემდეგ იძულებული გახდა თბილისში გადმოსახლებულიყო და მან აქ უკვე საქართველოს გენერალურ პროკურატურაში განსაკუთრებულ საქმეთა გამომძიებლის რანგში აიღო ეს საქმე თავის თავზე და მან გამოკითხა, როგორც გითხარით, 2000-მდე თვითმხილველი, 2000-მდე მოწმე და ეს არის უმძიმესი ჩვენებები. ეს არის იმდენად მძიმე ჩვენებები, რომ ადამიანის ყურს ძალიან, აი რა ვიცი, ამის მოსმენა და ამის თვალს, ამის წაკითხვა უბრალოდ ნორმალურ ადამიანს ბოლომდე ალბათ არ შეუძლია. და კიდევაც ეს ადამიანი დაავადდა ამის შემდეგ, აი ამდენი მოწმე, წარმოიდგინეთ თქვენ, აი ამდენი მოწმის უსაშინელესი ჩვენებების ჩამორთმევის შემდეგ ეს ადამიანი დაავადდა და ძალიან მალევე გარდაიცვალა. ასე რომ ჩვენ ყველაფერი თავის დროზე ქონდა დაფიქსირებული. ახლა მიმდინარეობს კიდევ, როგორც ვიცი, ახალი პროცესი ამ გენოციდის ფაქტების დაფიქსირების, ხელახალი დაფიქსირების. ეს ყველაფერი გროვდება იმისთვის, რომ ჩვენი ხმა მივაწვინოთ საერთაშორისო საზოგადოებას, რომ მივაღწიოთ საბოლოო ჯამში იმას, რომ მოხდეს ქართველთა გენოციდის აღიარება აფხაზეთის ტერიტორიაზე. აი ეს მინდოდა აუცილებლად რომ მეთქვა თქვენთვის. ამით მე ამ თემაზე საუბარს ახლა ვასრულებ და გადავდივარ თემაზე, რომელსაც ეწოდება ბიზანტიის ომი აფხაზთა სამეფოს წინააღმდეგ, ნახევარსაუკუნოვანი ომი, რომელიც საბოლოოდ დასრულდა ბიზანტიის დამარცხებით და შესაბამისად ქართული პოლიტიკის გამარჯვება აფხაზეთში, ანუ დასავლეთ საქართველოში. მეგობრებო, მას შემდეგ რაც ლეონმა მიაღწია აფხაზთა სამეფოს დამოუკიდებლობას, ბიზანტია ვერ შეურიგდა, იმ მიუხედავად იმისა, რომ იმ დროს ეს მოხდა თავისთავად, ანუ მოახერხა ლეონმა ამ დამოუკიდებლობის მოპოვება, მიუხედავად ამისა ბიზანტია ვერ შეურიგდა ამ ფაქტს. მოგახსენებათ, ახლა ეს არის მეცხრე საუკუნე, შესაბამისად აქ არის ძალიან დიდი ამბიციები, სხვა ეპოქა, აგრესიის ეპოქა, ომების ეპოქა და როგორ უნდა შერიგებოდა, ხო? და შესაბამისად დაიწყო მსხვილ მასშტაბიანი სამხედრო ინტერვენციები აფხაზთა სამეფოში.
სულ მოეწყო სამი დიდი სამხედრო ექსპედიცია. მაგრამ საბედნიეროდ სამივე სასტიკად იქნა დამარცხებული, სამივეში სასტიკად იქნა დამარცხებული ამ ექსპედიციების დროს ჩვენი გმირი ხალხის წყალობით, ჩვენი მებრძოლების წყალობით და შესაბამისად აი ეს ნახევარსაუკუნოვანი ბრძოლა, ნახევარსაუკუნეზე გაიწელა ეს ინტერვენციები, საბოლოო ჯამში დამცრულდა ქართველთა, ანუ აფხაზთა სამეფოს გამარჯვებით. ეხლა როგორ მიმდინარეობდა ეს ბრძოლები? პირველი ბრძოლები, ესე იგი, დაიწყო 1830-იან წლებში თეოფილე კეისრის მმართველობის დროს, ეს პირველი ლაშქრობა, რომელიც ესე იგი დამარცხებით, ბიზანტიელთა დამარცხებით დასრულდა, მაგრამ 10 წლის შემდეგ, დაახლოებით 10 წლის შემდეგ, სადღაც 842 წელს ისევ წამოიწეს ახალი ალღა ინტერვენციის ბიზანტიელებმა და კერძოდ 2 წლის განმავლობაში, 2-3 წლის განმავლობაში, ეს იყო 842-დან 854 წლამდე პერიოდში, ბიზანტიელებმა ზედიზედ ორი დიდი სამხედრო ექსპედიცია მოაწყვეს აფხაზთა სამეფოს წინააღმდეგ. და რა მოხდა ამ ომების შედეგად? ესე იგი, ჯერთი სათავეში ჩაედგა ამ ლაშქრობებს თეოქტისტე, გახდა ეგეთი ლოგოთეტი ბიზანტიის, ანუ ბიზანტიის პირველი მინისტრი, რომელიც უშუალოდ ჩაუდგა სათავეში ამ სამხედრო ინტერვენციას და მეთაურობდა უშუალოდ მოკლედ ბიზანტიურ არმიას, და ის პირველად, როდესაც ის გამოემართა როგორც ბიზანტიელი, გამოემართა აფხაზეთისკენ როგორც ბიზანტიელი მემატიანე, რომელიც ისტორიაში ცნობილია როგორც თეოფანეს ქრონოლოგიის გამგრძელებელი, ეს არის მეცხრე საუკუნის მემატიანე ბიზანტიის, ის მოგვითხრობს, რომ ყოველ ჯერზეო, ანუ ყოველი ბრძოლის შემდეგ აფხაზებთან, ანუ ქართველებთან, თეოქტისტე ბრუნდებოდა უკან დამარცხებული და განადგურებული. და შემდეგ მაინც, ესე იგი, მაინც არშ გარგაჩერდა და ამ პირველი ტალღის დამარცხების შემდეგ მან მოაწყო, ესე იგი, ხელმეორე ექსპედიცია, ანუ რიგით უკვე ბიზანტიელებისთვის მესამე ექსპედიცია აფხაზთა სამეფოს წინააღმდეგ, მაგრამ აქ კიდევ უფრო დიდი უბედურება შეემთხვა. ესე იგი, ზღვაში დაეღუპა რამდენიმე ხომალდი, სადაც დაიხრჩო ძალიან ბევრი ბიზანტიელი მებრძოლი და ის ნაწილი, რომელმაც მოახერხა ნაპირზე გადმოსხდომა, ისინი ცალკე, ესე იგი, აფხაზთა არმიის ასე ვთქვათ, მსხვერპლნი გახდნენ და როგორც თეოფანეს ქრონოლოგიის გამგრძელებელი მემატიანე ამბობს და ამტკიცებს, 40,000-ზე მეტი ჯარისკაცი დაკარგა მხოლოდ ამ ერთ ოპერაციაში თეოქტისტემ. ეს გახდა უკანასკნელი ომი აფხაზთა სამეფოს წინააღმდეგ, რომელიც ჩაატარა, რომელიც განახორციელა ბიზანტიის იმპერიამ და ამის შემდეგ უკვე მან შეწყვიტა და ხელი აიღო პირდაპირ სამხედრო ინტერვენციაზე ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ეს როგორი მასშტაბის ომზეა საუბარი, რომელიც გრძელდება მცირე შესვენებებით 50 წლის მანძილზე და ბრძოლები, როდესაც მხოლოდ ერთ ოპერაციაში, მხოლოდ ერთ შეტაკებაში შეიძლება დაიღუპოს 40,000 ჯარისკაცი. ესე იგი, ეს არის ძალიან დიდი მასშტაბის და ძალიან სისხლისმღვრელი ომები. და სამწუხაროა, რომ საქართველოს ისტორიოგრაფიაში ამას სათანადო ყურადღება არ ექცევა და სათანადოდ არ არის ხაზგასმული ამ, ასე იგი, აი ამ ბრძოლის, აფხაზთა სამეფოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის აი ეს ეტაპი, რომელიც ასეთი საზარელი და სისხლისმღვრელი ომებით, ომებში გამოიწრთო, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. ამის შემდეგ, აი ამ უსასტიკესი ომების შემდეგ, საბოლოოდ აფხაზთა სამეფოში აფხაზთა მეფეების მეცადინეობით იმარჯვებს ქართული
პოლიტიკა. კერძოდ, რა ხდება? აფხაზთა მეფეები უარს ამბობენ ბერძნულ ენაზე, რომელიც მანამდე ამ მრავალსაუკუნოვანი ბიზანტიური ბატონობის შედეგად, რა თქმა უნდა, იყო გაბატონებული როგორც სახელმწიფოებრივ დონეზე, ასევე საეკლესიო დონეზეც, ხო? ორივე საერო და საეკლესიო დონეზე ბერძნული ენა იყო დომინანტი. ამ ბერძნული ენის დომინაციას საბოლოო წერტილი დაუშვეს აფხაზმა მეფეებმა. და ახლა თქვენი ფიქრეთ, ეს აფხაზი მეფეები იყვნენ თუ არა აფსუები? ხო, წარმოუდგენელია, რომ აფსუა ყოფილიყო მეფე და მას ეზრუნა იმაზე, რომ ბერძნული განედევნა და მის ნაცვლად შემოეღო ქართული ენა, დაემკვიდრებინა ქართული ენა, როგორც სახელმწიფო საქმის წარმოების, ასევე საეკლესიო ღვთისმსახურების ერთადერთ ენად. აფხაზ მეფეთა ქართველობას ადასტურებს, კიდევ უფრო მეტად ადასტურებს მეორე ფაქტი. კერძოდ, ის ფაქტი, რომ აფხაზმა მეფეებმა, ლეონმა ვერ მოახერხა, მაგრამ მისმა შთამომავლებმა მოახერხეს ის, რომ საბოლოოდ ჩამოაშორეს აფხაზეთის ადგილობრივი ეკლესია კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს და მიუერთეს ქართლის საკათალიკოზოს. აი, ეს არის უმნიშვნელოვანესი რეფორმა, უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი, რომელიც ყოველგვარ ეჭვს აქრობს იმის შესახებ, თითქოს აფხაზები, აფხაზთა მეფეები, ჯერ ერთი თვითონ ლეონიდები, ლეონის დინასტია და შემდეგ მთლიანად აფხაზი, აფხაზთა სამეფოს მოსახლეობა თითქოს არისო ქართული, ანუ აფხაზეთის სამთავროს აბაზგეთის მოსახლეობა არისო თითქოს ქართული, თითქოს ეს იყო აფსური, თითქოს ეს ყველაფერი აფსუებმა გააკეთეს. აი, ეს ყველაფერი არის ფაქტიურად, ეს ყველა ესეთი თეზა არის გაცამტვერებული. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეკლესიის, ქართული ეკლესიის, ეკლესიისთვის, ანუ ქართლის საკათალიკოზოსთვის, აფხაზეთის ეკლესიის დაკავშირება და უშუალოდ მის ქვეშევრდომობაში შესვლა, ეს ნიშნავდა იმას, რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე, ანუ არამხოლოდ საკუთრივ აფხაზთა, ყოფილი აფხაზთა სამთავროს, არამედ მთლიანად აფხაზთა სამეფოს, ანუ დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე გავრცელდა ქართული ეკლესიის, ესე იგი, ძალაუფლება, გავრცელდა შესაბამისად ქართული წირვალოცვა, ქართული ღვთისმსახურება და რაც კიდევ უფრო მთავარია, თქვენ მოგეხსენებათ, რომ შუა საუკუნეებში ეკლესია ნებისმიერ ქრისტიანულ სახელმწიფოში და მათ შორის საქართველოშიც ეკლესია იყო პრაქტიკულად ერთადერთი განათლების წყარო, ანუ ერთადერთი ადგილი, სადაც ადამიანს შეეძლო მიეღო აკადემიური განათლება. და იმ პირობებში, როდესაც აფხაზთა მეფეების პირდაპირი უშუალო ჩარევით და მათი მოთხოვნით აფხაზეთის ეკლესია დაექვემდებარა ქართლის საკათალიკოზოს და შემოღებულ იქნა ქართული ენა მთლიანად აფხაზეთის ტერიტორიაზე ყველა ეკლესიაში ღვთისმსახურების ენად, შესაბამისად განათლების ენადაც შემოღებულ იქნა ქართული ენა. ანუ ადამიანები, რომლებიც მიდიოდნენ სასწავლებლად ეკლესიებში, ეკლესიასთან არსებულ სასწავლებლებში აფხაზეთის ტერიტორიაზე მანამდე, ანუ იმ პერიოდში, როდესაც იქ ბატონობდა ბიზანტიის იმპერია, ისინი განათლებას ღებულობდნენ მხოლოდ ბერძნულ ენაზე და არავითარ შემთხვევაში ქართულად. მაგრამ ამიერიდან უკვე, აფხაზთა სამეფოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან უკვე, ადამიანები მიდიან საეკლესიო სასწავლებლებში აფხაზეთის მთელს ტერიტორიაზე და ყველგან ისინი სწავლობენ ქართულად. რა თქმა უნდა, ბერძნულ, არამხოლოდ ბერძნულ, არამედ ლათინურ, არაბულ და სპარსულ ენებსაც ასწავლიან ამ სასწავლებლებში, მაგრამ მთავარი ენა, მთავარი სასწავლო ენა, ეს არის მშობლიური ენა, ანუ ქართული ენა. მოკლედ, დღეისათვის მე მგონი, რომ საკმარისია რაც ვილაპარაკეთ და მინდა ხაზი გაუსვა უბრალოდ გადაცემის ბოლოს იმ გარემოებას, რომ იმის გამო, ზუსტად იმის გამო, რომ
აფხაზთა მეფეები იყვნენ ქართველები. აფხაზები იყვნენ ქართველები. სწორედ ამის გამო მოხდა ის, რომ მათ სამხრეთ საქართველოს ისტორიული სამხრეთის მართველებთან, ბაგრატიონებთან ერთად შექმნეს ქართველი ხალხის კულტურული საერთო კულტურული ერთობისთვის შესაბამისი ნიადაგი და ამით მოამზადეს ასევე ნიადაგი იმისთვის, რომ ძალიან მალე უკვე მე-11 საუკუნის დასაწყისისთვის ქართველი ხალხი გაერთიანებულიყო ერთ სახელმწიფოებრივ საერთო სახელმწიფოებრივი ერთეულის გაერთიანებული ქართული სამეფოს დროშის ქვეშ. ამ ყველაფერში უდიდესი დამსახურება მიუძღვის აფხაზთა სამეფოს და პირადად აფხაზთა მეფეებს, პირადად ლეონის დინასტიას. ასე რომ ყოველგვარი სპეკულაცია იმის შესახებ, რომ ეს დინასტია და შესაბამისად აფხაზთა სამთავროში მცხოვრები ხალხი, ესენი იყვნენ აფხა, ანუ დღევანდელი აფსუები, ეს არის აბსურდი და ეს არის პროპაგანდა, რომელიც კიდევ ერთხელ ხას უსვამს იმ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებას, რომელიც მიმდინარეობდა საქართველოს წინააღმდეგ და რომლის ავტორიც იყო და არის დღემდე რუსეთი 1860 წლიდან. 1860 წელი, ეს გახლავთ ის აუბედითი წელი, საიდანაც იწყებს ათვლის სათავეს საქართველოსგან აფხაზეთის ჩამოშორების საკრული გეგმა. ესაც დაიწყო რუსეთმა აქტიური მოქმედება, აქტიური გარუსების პოლიტიკა აფსუების წინააღმდეგ. სამწუხაროდ ეს ისტორია თავად აფსუებმა არიციან, სამწუხაროდ უბრალოდ არ უნდათ ამის გაგება, არ უნდათ ამის გათვითცნობიერება, გაცნობიერება და არ უნდათ შესაბამისად რეალური მტრის წინააღმდეგ ბრძოლა. მათ რად წარმოუდგენიათ ქართველი, მაშინ როდესაც სინამდვილეში მათი მტერი არის რუსი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვიყურეთ, დიდი მადლობა იმისთვის, რომ უერთდებით იბეროპედიის არხს, იწერთ ჩვენს არხს აქტიურად, ალაიქებთ აქტიურად ჩვენს ვიდეოებს და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ცდილობთ ჩვენთან ერთად გაერკვეთ საქართველოს მიჩქმალურ წარსულში. კარგად ბრძანდებოდეთ.